ჩვენ ვიცავთ უფლებებს, ასე ქვია, საინფორმაციო აქციას, რომელიც დღეს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებმა საკუთარ მეგობრებთან ერთად გამართეს. აქციის მონაწილეებმა უნივერსიტეტის მეორე კორპუსიდან ფილარმონიამდე ფეხით მსვლელობა მოაწყვეს. ღონისძიების მთავარი მიზანი პარკინგის მოწყობის დროს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების უფლებების დაცვა იყო. აქციის მონაწილეებმა მოქალაქეებს შესაბამისი ბროშურები დაურიგეს და მათი უფლებების დაცვისკენ მოუწოდეს. შეგახსენებთ, რომ თბილისის მერიის ინიციატივით 16 ივლისიდან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების ავტომობილებისთვის პარკინგის მანიშნებელი სპეციალური სტიკერები დარიგდა. დედაქალაქის მასშტაბით უკვე გამოიყო ასეთი მძღოლებისთვის 350 ადგილი. 1 აგვისტოდან კი იმ პირებს, რომლებიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებისთვის გამოყოფილ ადგილებზე მანქანას გააჩერებენ, ადმინისტრაციული ჯარიმის გადახდა დაეკისრებათ. თბილისის მერიამ და საკრებულომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ გამოიყოს 350 ადგილი თბილისში პარკირებისთვის სპეციალური ადგილები შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებისთვის, მათი ავტომანქანებისთვის და 1 აგვისტოდან შესაბამისი სამსახური დაიწყებს ადმინისტრირებას და დაჯარიმებას, ასე ვთქვათ, იმ ადამიანების მიმართ, ვინც ამ ადგილებს დაიკავებს. საზოგადოებას მოუწოდებს სოლიდარობისკენ და ამასთანავე კიდევ ერთხელ აღნიშნავს დავდენად არის მნიშვნელოვანი, რომ იქნებოდეს თანაბარი გარემო და ინფრასტრუქტურა ყველასთვის ერთნაირად ხელმისაწვდომი.